ვართ ეთერში. გაიჩი. რეკლამა. რეკლამას უშვებენ? ვართ ეთერში. ტექნიკური ხარვეზი ყოფილა რაღაც. Ну да, рахтеба. Шуки чакра, гасо ше рогенები. რაღაც დაგვებარცება თქო უეჭველი, შეიძლება. ზუსტად მეგრელი. აი, რამდენიმე დღის წინ ვეუბნებოდი, რომ ეს ისეთი თვეა თქო, რომ რაღაცა ის. ისმინე. აა, რაღაც ის თქვა და შემთხვევას. მოკლედ. ძალიან მეყვარხარ. შენ კარგად იცი, ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერი სიტყვა სიტყვი შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ ვინმე რომ მკითხოს რა ასგზნობ შენ მიმართ, მოთა სიტყვები არ ყოფნის საფწერო ეს ყველა. ჯერჯერობით სიტყვები ვერ ვიყო. ჩემთვის ხარ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც კი გამაჩნია. ყველაზე ღირებული რამ. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე მინდა რომ ერთი კითხვა მეც დავთქვენიცნება, ერთი კითხვა მეც დავისვა. ძალიან მიყვარხარ. ამიტომ მინდა კითხო. სულ არ გამომწვევი. Yeah.